ჩემო ძვირფასებო, ჩვენ შეგვიძლია ძალიან ბევრი რამ გაგაცნოთ, გაჩვენოთ, გაუკეთოთ რეკლამა თქვენს პროდუქციას. აი აქ შეიძლება იყოს თქვენი ღვინო, წვენი, წაიგული, წყალი, ყველაფერი. თავის მოვლის საშუალებები. სულ ყველაფერი. ბანერები არ შეგვიძლია კი, როგორ არა, კი, ბანერები. სუნამოები. ყველაფერი. ავეჯი არ შეიძლება იყოს? ტანისამოსი არ შეიძლება. პაცი ავეჯი. ყველაფერი. ავეჯი, რაზე ჩვენ ვიქნებით იმაზე რომ ველა როგორ კომფორტულად ტანსაცმელი, სათვალ, სუნამო რა სუნი გაგია. ყველაფერი. საოცარი. და ერთი რამე მინდა რომ გითხრა, აი წარმატება მინდა ვუსურვო ყველას. აი მაყურებელს და იმ ადამიანებს, ვინც ბიზნესს იწყებს, ვისაც რაღაცის ხო, აი ესე და ვისაც განვითარებული აქვს უკვე ბიზნესი და უნდა შეინარჩუნოს ეხლა. ყველას ბევრი წარმატება და ველოდებით ჩვენც მათ შორის. რეკლამებით გადაცემა ჩვენს შორის. ჩვენს შორის. აკადემიურობაში გადაიყვანა ეს ჩვენი დიალოგი, რასაც მე მივესალმე. ესე გადაიყვანა. ასე რომ გელოდებით. გამარჯობა ჩვენ ყველას ჩვენ მაყურებელთან ერთად. გაგვემარჯოს.